მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამინა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭის ხალხურეული გადაცემა კვირის აქცენტი. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტი 3 ივლისს რექტორს აირჩევს. ორი დღის წინ კი რექტორობის კანდიდატებმა აკადემიურ საბჭოს თავიანთი გეგმები და სამომავლო პროგრამა გააცნეს. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტის რექტორობის ერთ-ერთი კანდიდატი თინა გელაშვილი. მოგესალმებით. ხალბატონო თინა, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ჩვენ გსურდა რომ მე ორი კანდიდატის, სულ ორი კანდიდატია რექტორის არჩევნებში სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტში და რექტორობის მეორე კანდიდატის მოქმედი რექტორის მერაბ ბერიძის საარჩევნო პროგრამაც მოგვესმინა, თუმცა სამწუხაროდ მან გადაცემაში მონაწილეობაზე იმ მიზეზით, რომ გადაცემის მეორე სტუმარი იქნებოდა თინა გელაშვილი, უარი განაცხადა და მან ქალბატონო თინა გვითხრა, რომ ამ უარის მიზეზი არის თქვენი მხრიდან გაკეთებული პროვოკაციული განცხადებები, ციტირებ. ამ შემთხვევაში მე მინდა დავიწყო თქვენთან საუბარი ორი დღის წინანდელი საკმაოდ ხმაურიანი სხდომით. ორივე კანდიდატი თქვენ წარდგეთ აკადემიური საბჭოს წინაშე, იმ ადამიანების წინაშე, რომელსაც არჩევანი უნდა გააკეთონ თქვენ ორ შორის და თლიანობაში თქვენ მერაბ ბერიძის გამოსვლა შეაფასეთ უარყოფითად. სანამ დაიწყებდეთ საუბარს, რამდენიმე დეტალი მინდა შეგახსენოთ. როგორც ბატონი მერაბი აცხადებს, ახალქალაქში 14 სტუდენტი იყო და წელს 130-ია. 2016 წელს ახალქალაქის უნივერსიტეტში 500 სტუდენტი მიიღეს. ზოგადად უნივერსიტეტში ყოველ წელს ტარდება კონფერენციები, რაც იმაზე მეტყველებს, რომ აკადემიური დონე სასწავლებელში არის მაღალი. გარდა ამისა, ბერიძემ განაცხადა, რომ 2012 წელთან შედარებით სტუდენტთა გადასახადებიდან შემოსული თანხა სასწავლებელში 700,000 ლარზე მეტით გაიზარდა და ასე შემდეგ. რატომ არის ეს ყველაფერი ცუდი, ქალბატონო თინა? ცუდი ნამდვილად არ არის, მაგრამ მოგახსენებთ. პირველ რიგში მიესალმებით მაყურებელს, მოგესალმებით თქვენ. ნამდვილად საპატიოც არის და საპასუხისმგებლო რექტორის თანამდებობაზე ნებისმიერი კანდიდატის მოსვლა, მაგრამ ხმაური გამოიწვია, ბუნებრივია, ჩემი მისი მხრიდან ანგარიშის გაკეთებამ. ფაქტიურად ჩვენ დავალებული ჰქონდა ან უმაღლესი განათლების კანონი ითვალისწინებს რექტორობის კანდიდატების მიერ სამოქმედო გეგმის წარდგენას. მან ფაქტიურად წარმოადგინა ანგარიში, ჩემთვის ცნობილია და ნამდვილად დანამდვილებით ვიცი, რომ მან მთელ სტრუქტურას, ადმინისტრაციულ სტრუქტურას დაავალა, რომ წარმოედგინათ რა გააკეთა მათმა სტრუქტურამ, აი შეიკრიბა ასე რომ ვთქვათ, შელამოზა. ანუ სხვადასხვა სამსახურებმა მიაწოდეს ინფორმაცია ანგარიში. რა თქმა უნდა, ანგარიშები ფაქტიურად ანგარიში წარმოადგინა მან ამ 4 წლის განმავლობაში, რაც რექტორი იყო, რა გააკეთა. ეს ეხებოდა სამეცნიერო კუთხიდან. მის მიერ გაკეთებულის შეფასებაც იყო უარყოფითი ცალსახაც. უარყოფითი. მე პირველი ჩემი გამოსვლებით დაიწყო, რომ ეს არ იყო გეგმა, გეგმას თავისი სტრუქტურა გააჩნია, გეგმა უნდა შედგებოდეს ხედვის, მიზნების, ამოცანების, ქვიამოცანების, შედეგების და განხორციელების გეგმისაგან. ამ ეს სტრუქტურა მერაბ ბერიძის საარჩევნო პროგრამას იგი ჯერ საუბრობს, აი სტილი აქვს, ასეთ სტილზე აქვს აწყობილი, იგი ჯერ საუბრობს, რომ თავშეთ იყო ეს ჩემი რექტორობის პერიოდში გაკეთდა ეს და მე ვაპირებ გავაკეთო ეს, აი დაახლოებით რაღაცა ამ სტილშია, ანუ რაღაცა თითქმის ყველა ქვეყანაში იყო სამომავლოდ რა შეიძლება. კარგად მაქვს საკითხული, ესე იგი იგი აკეთებს ანგარიშს და ამასაც გავაკეთებ რა თქმა უნდა მომავალში, მაგრამ კონკრეტული გეგმა არ იყო დავიწყოთ აქედან. და გარდა ამისა, გეგმის სხვადასხვა ნაწილებში ქონდა ძალიან ბევრი ისეთი მისაკუთრებული რაღაცები, ასე რომ ვთქვათ, მისაკუთრ მიკერძოება იყო ის, რომ აი ჩემ პერიოდში გაკეთდა რაღაც, ჩემ პერიოდში, და მე სიმართლე გითხრათ, გამაღიზიანა იმან, რომ თქვენთვის ცნობილია 2012 წლებში მე გახდით რექტორი. აი ფაქტიურად 2.7 ლარი და 11 თეთრიდან დაიწყე უნივერსიტეტის მშენებლობა და 46 სტუდენტი იყო ჩარიცხული ამ პერიოდში. თან დაემთხვა ეს პერიოდი, რომ მოხდა რეორგანიზაცია თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში და ფილიალები გამოიყვნენ ცალკე დამოუკიდებელ უნივერსიტეტებად, ანუ სტრუქტურა ჩამოყალიბდა როგორც ცალკე იურიდიული სამართლებრივი პირები. ამ შემთხვევაში ჰქონდათ სტუდენტებს უფლება, რომ წასულიყვნენ თავიანთი სურვილისამებრ, გადასულიყვნენ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, იმიტომ რომ აღარ არსებობდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ახალციხის მესხეთის ფილიალი. იყო დენადობა, ანუ
სტუდენტების რაოდენობა შემცირდა, იყო მიზერული 27 ლარი და 11 თეთრი დამხვდა ბიუჯეტში და თუ რაიმე მატერიალ-ტექნიკურ ბაზას ხედავთ დღეს ამ ორივე კორპუსში, აბსოლუტურად რემონტიდან დაწყებული, თავის ტექნიკით დამთავრებული, ყველაფერი ბიბლიოთეკა იყო სამეცნიერო დარბაზების, საკონფერენციო დარბაზების, აპრეზენტაციების. კი ბატონო, სანამ გააგრძელებდით ფოდისკით? ხო, გავაკეთე. აი ამისი ის რაღაც არ მომეწონდა, შიგადაში გვერდებოდი ხოლმე. მე რაბერიძემ განაცხადა, რომ ცალსახად დადებითია ის მომენტი, რომ სამცხე ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტად უკვე ასეთი სტატუსით გვაქვს 2014 წლიდან, ანუ სახელმწიფო უნივერსიტეტად იქცა, თუმცა თქვენივე რექტორობის პერიოდში მოხდა ისე, რომ სტუდენტებმა ჩააბარეს უნივერსიტეტში, თუმცა მათ მიიღეს ინსტიტუტების დიპლომები. აქედან გამომდინარე, რატომ უნდა შევხედოთ აი ამ კონტექსტში? სულაც არ უყურებ მაგ ფაქტს, რა თქმა უნდა, თავიდან ჩვენ როცა ჩამოვყალიბით 2007 წელს ერთვა ინსტიტუტი SSIB, ანუ საჯარო სამართლის იურიდიული პირი, ახალციხის ინსტიტუტი. აი სასწავლო უნივერსიტეტის სტატუსი მე თამამად მინდა ვთქვა, რომ ჩემი ინიციატივით შევიდა უმაღლესი განათლების კანონში ცვლილება, რომ რაღაც უნივერსიტეტი მინდა და რომ ყოფილიყო, იმიტომ რომ გაუქვდა ფილიალები და უმაღლეს განათლების კანონში შემოვიდა ასეთი ჩანაწერი, რომ იმ უმაღლეს სასწავლებლებს, ვისაც ექნებოდა ერთი საფეხური, ექნებოდა კოლეჯი, ვისაც ბაკალავრიატი მხოლოდ, ბაკალავრიატი და მაგისტრატურა ექნებოდა ინსტიტუტი და უკვე მესამე საფეხურიც დოქტორანტურაც თუ ექნებოდა, ის ექნებოდა უნივერსიტეტის რუბასოვანი. და აი ამის მერე რომ დენადობა იყო, რაღაც ყურში ცუდად ხვდებოდა თქვათ რეგიონის მოსახლეობას, რომ ინსტიტუტთან შედარებით უნივერსიტეტი ჯობდა, თუმცა ფილიალზე მაღალი სტატუსი ჰქონდა. დაიკარგა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მათ ჰქონდათ, მათ გამოუცხადეს, რომ შეგეძლიათ გადახვიდეთ თავისუფლად დაკლებ. უნებრივია თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის დიპლომის აღება არჩია მეოთხე კურსელების მესამის დენადობა იყო ძალიან დიდი და მერაბერიძის რექტორობის პერიოდში მოხდა ის, რომ საცხე ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტად უკვე გვაქვს აი ამ ფორმით ნამდვილად ჩვენ სადოქტორო პროგრამები წარვადგინეთ 2007 წელში აკრედიტაციაზე და პირდაპირ გაგვიცხადა აკრედიტაციის საბჭომ, რომ სადოქტორო პროგრამები კარგია, მაგრამ ბიუჯეტის 1/3 უნდა წავიდეს კვლევებზე აუცილებლად. ანუ თქვენ ისეთ სადოქტორო პროგრამას რომ ატო ქაღალდზე გქონდეთ და გააკეთოთ, ამას არ დაუშვებს აკრედიტაცია. ამიტომ დღეს არსებული პროგრამები, როგორც ასტრონომიის პროგრამა, როგორც ფილოლოგია, ჩვენ მაშინაც ქონდა წარდგენილი, მაგრამ თავი შევიკავეთ. დღეს გასულ წელს შევიდა ცვლილება, არ 2 წლის წინ შევიდა ცვლილება უმაღლეს განათლების კანონში დაფინანსების თვალსაზრისით. ანუ იმ უმაღლეს სასწავლებლებს, ვისაც არ ექნებოდა მესამე საფეხური, დაფინანსებას ვერ მიიღებდა, ანუ სტუდენტი უფასოდ ვერ ისწავლიდა. ანუ უფასო ფაკულტეტები შემოვიდა. აქედან გამომდინარე, დადგა დღის წესრიგში, რომ წარედგინათ ეს პროგრამები და ესაბუთებინათ და გავიდა. თუმცა ახლა ეს ხარისხთან დაკავშირებით სხვა საკითხია, მაგრამ რამდენად ვაკმაყოფილებთ სადოქტორო პროგრამების ემას? მაგრამ ვერ ვაკმაყოფილებთ რამეს, ბატონო თინა? ხარისხი მე მიმაჩნია, შეიძლება მე მაქვს რაღაცა შეფასების მაღალი თამასა, მე ვერ გეტყვით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდი გამოცდილება მაქვს საერთაშორისო უნივერსიტეტებში, რა ხდება კვლევის თვალსაზრისით და იმასთან შედარებით ჩვენ ნამდვილად ვერ ვაკმაყოფილებთ, ამიტომ ხარისხი არის სერიოზულად ასაწევი ჩვენს უნივერსიტეტში. ერთ-ერთი ხმაურიანი თემა, რაზეც საკმაოდ დიდ ხანს იმსჯელეთ თქვენ ორი დღის წინ, როცა აკადემიური საბჭოს წინაშე წარდგეთ, ორივე კანდიდატი იყო უნივერსიტეტში საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახური. თქვენი მხრიდან იყო ნათქვამი, რომ უნივერსიტეტს ფაქტობრივად არ აქვს პიარი და რაც აქვს, ისიც არ არის კარგი. ამაში გარკვეულწილად ეს იყო საკითხი, რაშიც გარკვეულწილად დაგეთანხმათ კიდეც მოქმედი რექტორი და მე მინდა თქვა, რომ აი როგორც ჩემთვის არის ცნობილი, თქვენ კონკრეტულად ამ სამსახურთან მიმართებაში საუბრობდით, რომ თანამდებობები გაფანტულია ადმინისტრაციული ხარჯები და რომ თანამშრომლები ყავისჭიქებით დარბიან დერეფნებში და რომ ამას აუცილებლად კი ბატონო და აუცილებლად მოახდენთ რაღაცნაირად ოპტიმიზაციას და კონკრეტულად ამ სამსახურთან კავშირში რას აკეთებთ და ასევე ოპტიმიზაციას ვის ხარჯზე გეკმოთ? მოდი ჯერ პიარის ან საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის შესახებ მოგახსენეთ. პიარის სამსახური მე პირადად ძალიან უარყოფითად შევაფასებდი იმ თვალსაზრისით, რომ ავიღოთ ვებგვერდი, რომელიც პიარ სამსახურის მოვალეობაა, რომ ვებგვერდი იყოს სრულფასოვნად ინფორმირებული, ანუ მსურველმა, ესე იგი დროულ და გონივრულ ვადებში შეიტყოს ინფორმაცია. აი ამ წუთში შეგიძლიათ თქვენ ნახოთ 2015 წლის მერე არანაირი არც აკადემიურ საბჭოს დადგენილებები დებს. ისიც კი რექტორის არიდება, არ ვიცი, პენდენციალ სისტემას დაენგვა უნივერსიტეტი, არის დახურული რაღაცა, დახურული შეიქმნა სივრცე, ანუ ინფორმაცია არ უნდა გავიდეს, თუნდაც რექტორის არჩევნებთან დაკავშირებით. აი საერთოდ და პიარის სამსახურს აეგრძალა ინფორმაციის გავრცელება. რატომ? არ ვიცი, რა, არ უნდა გავიდეს ინფორმაცია, აი ესეთი დავალება იყო. არ უნდა გასულიყო რექტორის არჩევნებთან დაკავშირებით, ამის შესახებ რექტორმა ჩემი თანდასწრებით თანამშრომლებს უთხრა და შეიძლება
უფლება ითქვას, რომ მან თითი დაუკნია თანამშრომლებს და უმაღლესი განათლების კანონში ინფორმაცია არ გაიცა. უმაღლესი განათლების კანონში ცალსახა წერია, რომ ეს არის საჯარო და ყველა საჯარო ადგილზე უნდა გამოიკრას, დაიბეჭდოს ინტერნეტშიც უნდა ვებგვერდზე განთავსდა მხოლოდ განცხადება თავიდან. არანაირი კრიტერიუმები რექტორის შეფასების, არანაირი არაფერი არ არსებობს. დღესაც არ აქვს აკადემიურ საბჭოს წევრებს რექტორის სამსახურში ხალბატონებს. არ ვიცი ახლა კვალიფიციურ კადრების იმას ნაკლებობას დავალავ მსგავსოთ რა. მე ვფიქრობ, რომ მაინც არის ეწოლა, ანუ რა ინფორმაცია ჭირდებათ, ის იდება. აი ბოლო პერიოდს თუ გადახედავთ, ბატონმა რა ჭირდებოდა საპიაროთ უკვე ყოველდღე რაღაცა და აი რექტორის გეგმა რო გაიმასკნა ჩატარდა რექტორის ამოქმედო გეგმების მოსმენ, ისიც არ დაიდო იმას საიტზე. თუმცა გუშინ 22-ში გუშინ დაიდო ლინკი, რომ 21-ში გაიმართება უკვე პოსტ ფაქტუაზე გაიმართება მოსმენები. ანონსი 21-ში ხო ის იყო გუშინდელი, ახლა ძალიან კარგად ვიცი, ნუ რო ნახავთ თქვენ, როდის არის დადებული და აპდეიტის და იმას რა ქვია დროს, იმ წუთში შეხედათ, რომ 22-ია დადებული. ასევე სხვადასხვა სამსახურები. რა არავინ დასწრებოდა ამ შეხვედრას თუ რას? არ ვიცი, რატო იყო თვითონვე აკადემიურ საბჭოზე თქო, რომ არ არის საჭირო ვინმე დაესროს. მე დავაყენე საკითხი, რომ ეს არის საჯარო, რატო არ შეიძლება, რომ საჯარო ინფორმაცია სხვა უნივერსიტეტებში ვიდეო თვალ თუ თქვათ ცირე დარბაზია და ისე იყიდება, რომ ვერ დაეტევა თქვათ მსმენელი და მითუმეტეს გაზრდილი ინტერესი იყო თანამშრომლებისაც და ყველა საინტერესებდა, ეს რა არის მისი უნივერსიტეტის მომავალი წყდება და უნივერსიტეტის რექტორი ირჩევა. რატომ არ უნდა იცოდეს თქვათ თანამშრომელმა რა გეგმით მოდის რექტორი, ახალი რექტორი და ყველა სხვა უნივერსიტეტებში ვიდეო თვალი მონტაჟდება, გარეთ უყურებენ ჰოლებში, როგორ მიდის ეს პროცესი, მაგრამ ეს დაიხურა, ჩაიხურა ასე რომ თქვათ, მე არ ვიცი, მე მგონი თქვენი წარმომადგენელი რო იყო, მასაც უთხრა ვინახარ, ახარ ვინ დაგპატრიჟა და რა. თქვენ რას შეცვლით ამ სამსახურში? რა გეგმები გაქვთ? აბსოლუტურად არის კადრების შესაცვლელი, ანუ არამიზნობრივად არის კადრები დალაგებული. ახლა მენეჯმენტი პირველი ეს არის, რომ სწორად შეურჩიო ადამიანებს თავისი უნარჩვევების მიხედვით სამსახური. ანუ ვიღაცას რაღაცა უნარჩვევები ძლიერი აქვს, შეიძლება იმ სამსახურში გადაიყონ, ვიღაცას სუსტი აქვს, ნუ შესაბამისად შეიძლება მოუძებნო, მაგრამ ახლა არ მინდა პირველ უნდა დავასახელო, მაგრამ დღეს ჩვენი პიარ სამსახური არის 65 წლამდე. 65 წლის პიარ მენეჯერს ვერ ნახავ სოფლიოში, დამიჯერეთ რომ მოიარა. ბატონო, ის თავისი საქმის პროფესიონალი ასაკს რამე. კი ბატონო, მაგრამ ეს არის დღეს ახლა უნივერსიტეტები ევროპული, ჩვენ გავართ ევროპული გამოწვევების ფონზე, ხო? ჩვენ ინგლისურის გარშე პიარ სამსახურები არასდროს ინფორმაცია არა ასაკს. ასაკს არ ვიძახი, ასე შეიძლება, ასაკი პირობითია, მე პირობით ვიძახი, თუმცა ესეც რეალურადაც ასეა. პირობით იმას ახლა მე ხანდახან მithქვია ხოლმე ბატონ მერაბის ასაკზეც ვიცახი, რომ უკვე 68 წლისაა და ნუ მე მინახე 80 წლის ხალხი ძალიან პროგრესულები, ძალიან ევროპულები, ძალიან ესეთი, რომელსაც შეუძლია მართონ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დღევანდელი რეალობა ასეთია, რომ ვერ იმართება ვერც ვებგვერდი საზოგადოებასთან ერთად სამსახურდა საერთაშორისო ურთიერთობის სამსახური სუსტია, იმის გამო რომ ინფორმაცია ან გვიანდება ან საერთოდ არ არის, რომ სტუდენტებმა არიციან გაცვლით პროგრამების შესახებ, არიციან რა მობილობები, არიციან თანამშრომლების ინფორმაცია, არ შეცვლით თქვენ ამ სამსახურში, მაგრამ რაოდენობა გაერთიანდით თუ შეამცირებთ? აი რაოდენობა შეიძლება ოპტიმიზაცია გაკეთდეს აუცილებლად, ოპტიმიზაცია, იმიტომ რომ დაახლოებით 13-14 კაცია პიარ სამსახურში და ეს შედეგიც ასეთი იყო. თქვენ განაცხადეთ, რომ ადამიანური რესურსიც არ არის სწორად წარმართული და გამოყენებული. კვალიფიკაციის მიხედვით უნდა იყოს. საინტერესოა, კონკრეტულად რას გულისხმობ? გარდა იმისა, რომ გავიგეთ თქვენი დამოკიდებულება საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურთან მიმართებაში, მაგრამ სხვა სამსახურებშიც თუ აპირებთ თქვენ ოპტიმიზაცია სასწავლებელში, საკმაოდ ისეთ დიდი ადმინისტრაცია აქვს? ალბათ. ალბათ გავაკეთებ ოპტიმიზაციას. შეგიძლიათ გითხრათ კონკრეტულად რა სამსახურია? აი კონკრეტულად რა სამსახურები? საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახური არის პირველ რიგში, იმიტომ რომ ამ სამსახურზეა ასე რომ ვთქვათ დამოკიდებული უნივერსიტეტის რეიტინგიც, უნივერსიტეტის პიარიც, ინფორმაციის ღიაობაც, საჯაროობაც და ყველაფერი. ნუ ხო სამსახურში თუ ვიღაცა თვითს დაგიქნებს, რომ ეს ინფორმაცია არ უნდა დაიდოს, ბუნებრივი ამ ადამიანების დანაშაული არ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ისეთი მოქნილი სტრუქტურა უნდა იყოს, რომ ოპერატიულად ხდებოდეს ინფორმაციის გასვლა. მე ვთვლი, რომ ადმინისტრაციაში არის ძალიან ბევრი უმოქმედო კადრები. ანუ კადრებია გაზრდილი. კადრები ხელოვნურად, მე ვთქვი, ადმინისტრაციული პერსონალის სახელფასო განაგესა ფონდი ასე რომ ვთქვათ, ჭარბობს აკადემიური პერსონალის ფონდს. ავტორიზაციის სტანდარტში პირდაპირ არის მითითებული, რომ ადმინისტრაციული თანამდებობების, ანუ სტაფი, უნდა იყოს ოპტიმალური და უნდა იყოს აი ესე რომ ვთქვათ, გონივრულად შერჩეული. ახლა რომელი უნივერსიტეტში დაახლოებით ოფიციალურად რომ ჩავთვალოთ, ხუთი მოადგილე ყავს.
ერთ უნივერსიტეტში თესეუს ყავს ერთი მოადგილე 27000 ის ხუთი მოადგილე კალბატონი უნივერსიტეტში ახალციხე ჯავახეთში მერაბერიძეს ყავს ხუთი მოადგილე დიახ მაგას სხვადასხვა მიმართულებებში ხო რა მნიშვნელობა აქვს მიმართულებებში იყოს თქვა ახალქალაქში კი ბატონო მე ვეთანხმები რომ უნდა იყოს ერთი წარმომადგენელი აუცილებლად და ერთი შეიძლება იყოს რომელსაც თქვა სამეცნიერო და სასწავლო ერთად შეა სამეცნიერო ცალკე სასწავლო ცალკე ადმინისტრაციის ხელმძღვანელი ერთი ცალკე მეორე ცალკე ახალქალაქში ახალქალაქის მოადგილე ცალკე მოადგილებს კიდე მოადგილეები ყავს მე სადღაც კლასი ესა კაბინეტი გაიხსნება ვიღაც სახელობის იქ კიდე ლაბორანტები ჯდებიან 400 ლარიანი 500 ლარიანი ხელფასებით აი ეს არის გაზრდილი და არაოპტიმალური მე ამას გულისხმობ და შემჭიდროება, რა თქმა უნდა, ოპტიმიზაცია უნდა გაკეთდეს. სხვანაირად როგორ შეიძლება, რომ უნივერსიტეტმა ეს შეძლოს? რა შეიძლება აი აკადემიური ხარისხის გაზრდას ამ მიმართულებით როგორია თქვენი ხედვა კონკრეტულად დღეს? რა სირთულეს ხედავთ და ამის გამოსწორებას როგორ ვიქნებით? დღეს მე ვხედავ იმას, რომ არ არის მოქნილი აკადემიური პროგრამები, არც საბაკალავრო, სამაგისტრო და სადოქტორო პროგრამების. პროგრამა პირდაპირ უნდა იყოს დასაქმებაზე ორიენტირებული, რის ხშირ შემთხვევაში ჩვენ ვაწყდებით იმას, რომ ჩვენი კურსდამთავრებული ვერ პროგრამები არიან აკრედიტირებულები და გამილიაკრედიტებული არის მაგრამ ყველა პროცედურა ხო ასეა? კი, პროცედურა არის, მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ რაღაცა მაინც სამცხე-ჯავახეთზე მეტნაკლებად თვალებს ხუჭავენ, ასე თქვა. აი, თვალის ხუჭვაც არა, რაღაცა გვაქვს ხოლმე ასე ჩემ დროსაც იყო, რა თქმა უნდა, და ეხლაც არის, რომ აი სამცხე-ჯავახეთია და რაღაც არ დაზარალდეს, ამას ითვალისწინებენ, მაგრამ იმ მოხდას არა, ხარვეზები არა, ხარვეზებსაც არ პატე, ხარვეზების გამოსწორების უფლებას გვაძლევენ. გამოასწორეთ ეს ხარვეზები. Ну, იქ არის ბევრი რაღაცაზე ავტორიზაციის სტანდარტი დამოკიდებული და ხარისხის თვალსაზრისით პროგრამების მოდერნიზაცია უნდა მოხდეს, იმიტომ რომ თლიანად გადადის უკვე ევროპულ სტანდარტზე. საქართველოს უმაღლესი განათლების სისტემა 2005 წლიდან შეერთებულია ბოლონდის პროცესს. დღეს ხშირად ბატონბერებს ახალს ინტერნაციონალიზაციის პროცესს უწყობთ ხელს. ინტერნაციონალიზაცია არის ევროპულ ოჯახში დაახლოებისთვის გაკეთებული ტერმინი და არა საბჭოთა კავშირის დროს რო 15 მოზმე რესპუბლიკის ბატონი მერაბი აცხადებს, რომ პრობლემა არის რეალურად უცხოენის ცოდნა. და სულ რაიმე რამდენიმე ადამიანია ამ შემთხვევაში პროფესორებს გულისხმობდა ის, რომ რომელმაც იცის ენა, შესაბამისად ეს უკვე ართულებს არა ამ ართულებს, მაგრამ შორისო რაღაცა ინტეგრაცია, მაგრამ როცა წენ კურსი გაქვს აღებული და აკადემიურ თანამდებობებზე აცხადებ კონკურსებს, მაშინ იქ პირობა უნდა ჩადო, რომ უცხოენის ცოდნა სავალდებულოა. ეხლა მაგრამ რამდენად შევძლებთ შემდგომ, რომ აი დავუშვათ ამ პირობით რაღაცნაირად შევინარჩუნოთ იგივე პროგრამები და ასე შემდეგ. პროგრამა სულ არ არის აუცილებელი. პროგრამა სულ არ არის აუცილებელი, ინგლისურენოვანი იყოს. თარგმანი შეიძლება დაიდოს იმისაც, რომ ვიღაცამ გაიგოს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ შევქმნი ინგლისურენოვან საგანთა ბანკს, თქვათ, მოვიწევთ პირობით ხელშეკრულებით ადამიანებს, თუ გვინდა რომ გაცვლითი პროგრამები გავაკეთოთ, ანუ ჩვენგან რომ ჩვენ რომ ვაგზავნით რომელიმე უნივერსიტეტში აკადემიურ პერსონალს ან სტუდენტს, იქიდანაც იგივე რაოდენობა უნდა მივიღოთ. ეს აი ერასმუსი განსაკუთრებით, ერასმუს პროგრამის ერთ-ერთი პროგრამის. თქვი, მაგრამ იქიდან ჩამოს სტუდენტს თუ ახალციხის უნივერსიტეტში ვერავინ წაუკითხავს მისთვის გასაგებენაზე. ამიტომ ვიძახი, ამიტომ ვიძახი. აი ეს ხელშეკრულები ამას რო შეუწყოთ ხელი, უნდა შეიქმნას ინგლისურენოვანი საგანთა ბანკი, გვექნება პირობითი ხელშეკრულება დადებული ინგლისურენოვან პედაგოგებთან. იმ შემთხვევაში თუ უკვე კონკრეტულად აირჩევს და არჩევით დისციპლინები უნდა განლაგდეს ვებგვერდზე. აი ვებგვერდით ვერაფერ შეიტყობ ჩვენ ვებგვერდით, ვერც ქართულად და ვერც ინგლისურად. ანუ საინფორმაციო ხასიათს არ ატარებს. უნდა იდოს ეს პროგრამები, მე ისე აღწერილობა მოკლე უნდა იდოს ამ პროგრამების ინგლისურენოვანის და საგანთა ჩამონათვალი და თვითონ იქიდან მოსული სტუდენტი ირჩევს ამ საგნებს. მე მინდა მაგალითად კავკასიის ხალხთა ისტორია გავიარო, ის გავიარო, ეს გავიარო. რამდენიმე საგანს აარჩევს. ამ შემთხვევაში დაუკავშირდებით, იმიტომ ჯერ სისტემა არ აქვს ამას ფიქრობ, დაუკავშირდებით იმ ადამიანებს, ვისაც შეუძლია რომ ეს საგნები წაიკითხო, და იმ შემჭიდროებულ ვადებში, ანუ გაუწერთ, თქვათ, რა პერიოდითაც იქნება მობილობა გათვალისწინებული და უნასხაურებს უნივერსიტეტი. ძალიან მარტივად შეიძლება. პარალელურად ვიმუშავებთ იმაზე, რომ აკადემიურ პერსონალსაც და სტუდენტსაც, სტუდენტებსაც გაუძლიერდეთ ინგლისური ენის სწავლება. აკადემიურ პერსონალსაც გაუკეთებთ, თქვათ, რაღაც მოსამზადებელ კურსებს, რომ დაიწყონ ამაზე მუშაობა და თანდათან გადაერთნენ. აი მიკვირს რომ დოქტორანტურაში ღებულობ ადამიანს, რომელიც ენა არ იცის,
ეს არის კატასტროფა. ან თავიდანვე უნდა ჩაიდოს, ანუ ჯერ რომ შეცდომას დავუშვათ, მერე მიდის იმის გამოსწორება. არის ყველგან არის მოთხოვნა ინგლისურის გარეშე და ერთი ევროპული უცხოენის გარეშე, არც ერთ მაგისტრატურაში და დოქტორანტურაში არ ღებულობენ უკვე სტუდენტს. უნდა ჩააბარო. რეალურად რთულია და რთულია. დღეს მეცნიერება რა არის? ინფორმაცია. დღეს თუ ვერ შეძლო მეცნიერმა ან სტუდენტმა ინფორმაციის მოძიება და კოლება ვერ ჩაატარა და შესაბამისი წყაროები ვერ მოძებნა სხვადასხვა ენაზე, გამოდის რომ ხარ კარჩა კეტილი. ეს ინტერნაციონალიზაციის პროცესი სწორედ ესა, რომ ხელი შეუწყოს ევროპული კვლევების ინტეგრაციას ქვეყანაში, ევროპული გამოცდილებას, კარგი პრაქტიკების გამოცდილებას, როგორც სწავლებაში, ასევე კვლევებში. რაც შეეხება სტუდენტებს, ქალბატონო, თქვენ აცხადებთ, რომ სტუდენტურ ცხოვრებას მნიშვნელოვნად შეუწყობთ ხელს. კონკრეტულად რას გულისხმობთ და იმისთვის, რომ აი სტუდენტები უკეთესად ცხოვრობდნენ ახალ ციხეში, სტუდენტურ ქალაქში, იგივე ახალ ქალაქში, რა გეგმები გაქვთ ამ თვალსაზრისით? მე ფიქრობ, რომ დავიწყებ ალბათ მოლაპარაკებებს, რომ სტუდენტური საცხოვრებელი აუცილებლად ქონდეს ახალციხის სახელმწიფო უნივერსიტეტში. ჩვენ ვიცით ძალიან ბევრი სტუდენტი, რომელსაც რეალურად უჭირს გადაიხადოს ქირა ქალაქში და ამის გამო მას საკმაოდ ვიცი, ეს პრობლემა, ვიცი, თავიდან ფიქრობდი, რომ ხომ არ გამეკეთები, ნაფიქრალი მაქვს ამ პრობლემაზე, აი სანამ საერთო ცხოვრებელი გადაწყდება, რამდენიმე კერძო ბინებში იაფად მოლაპარაკებები, რომ აი ხელშეკრულებები გაგვეკეთებინა მესაკუთრეებთან და თქვათ საჭიროების შემთხვევაში გაუშვებდით. ანუ მას ეყოლებოდა მუდმივი, ასე რომ ვთქვათ, კლიენტების ჭყალებში და ჩვენც კიდე იმ ახალგაზრდებს შეუწყობდით ხელს. ამ კუთხით მიფიქრია, მაგრამ შეიძლება გარკვეული პრობლემები შეიქმნას. ამიტომ ყველა უკეთესი ვარიანტი არის, რომ საცხოვრებელზე ვიფიქროთ და უნივერსიტეტს ამისი ძალა მე მგონი შესაძლოა. რაც შეეხება ინფრასტრუქტურას, ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით სათხედავთ დღეს თქვენ აი მთავარ პრობლემას, რა არის განსაკუთრებით პირველ რიგში მისახედი და გამოსასწორებელი და თქვენ რა გეგმა გაქვთ? ინფრასტრუქტურა აი მეტნაკლებად შეიძლება ითქვას მოწესრიგებულია. იცით თქვენ რომ ის ორივე კორპუსი რომელიც გაკეთდა ჩემ პერიოდში გაკეთდა, არის ტექნიკა, რას მე გახლავართ ასევე ევროკავშირის პროექტების ინსტიტუციური მენეჯერი და დაახლოებით 840,000 ლარი მაქვს შემოტანილი უნივერსიტეტში ინვესტიცია. აქედან რა თქმა უნდა ბატონმერობა მომაძახა, ბევრიც გაგაქვთო. 205,000 ლარის ტექნიკა გვაქვს შეძენილი, 10,000-მდე ლიტერატურა გვაქვს, საბიბლიოთეკო რესურსი გაზრდილი, 60-მდე სილაბუსი და პროგრამები გვაქვს მომზადებული. დღეს რო ამაყობენ მასწავლებლის გადამზადების პროგრამით, ფაქტიურად კემპუსების ფარგლებში მომზადდა ევროკავშირის ექსპერტებთან თანდასწრები და ამიტომ არის რომ პროგრამებს აკრედიტაცია არ უჭირთ. და თუ ტემპუსი ან ევროკავშირის ფარგლებში მომზადებული, ეს არის ძალიან დიდი პლუსი, ასე რომ ვთქვათ, აკრედიტაციის და ჩვენთვისაც რა თქმა უნდა იმათ გამოცდილებას ბევრი რიდერი მომამზადებს. ანუ მეტნაკლებად ინფრასტრუქტურული თვალსაზრისით მოწესრიგებულია სასწავლებელი. მეტნაკლებად. რაც ბუნებრივია, მაგრამ პრობლემა ისიც არის, რომ ძალიან ბევრ პედაგოგსაც და სტუდენტსაც ტექნიკური საშუალებების მოხმარება უჭირთ. ან არიციან, ან ვერ ახერხებენ, არ ვიცი რატო ხდებეს, არ ვიცი, მაგრამ საერთაშორისო ენის არცოდნა ტექნიკური და თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენების სირთულე, მოკლედ ამ ყველაფერს თან როცა ეს არ არის დაუშვათ ერთ ორ ადამიანთან მიმართებაში სირთულეს წარმოადგენს, ასობით ადამიანთან იმას, აი ამ ყველაფერთან, ესე ვთქვათ, ამ ყველაფერს გამოსწორებას თანდათან შეიძლება, აი როგორ აპირებ თანდათან შეიძლება ხალხთან, აი ამ ძალიან მარტივი არის სწორი მენეჯმენტი დამიჯერეთ და ყველაფერს მოევლება, რომ ადმინისტრაციულ კადრებიც რა თქმა უნდა კონკურსები გამოცხადება და შეერჩევა იმ თვალსაზრისით, რომ მათ ენებიც იცოდნენ და სხვადასხვა ის უნარჩვევები ქონდეთ, რაც რა მოთხოვნებიც არის და ასევე აკადემიურ პერსონალზეც სამომავლოდ იქნება გათვალისწინებული, დოქტორანტურაზეც იქნება გათვალისწინებული. ანუ უნდა მოვიდეს სტუდენტი, რომელიც მეტნაკლებად მზად არის თქვათ დოქტორანტურაში ჩასაბარებლად და არა ისე თქვათ ზოგიერთ აღარ მინდა დავასახელო, რომ ესე აუცილებლად უნდა შეიტანოთ, ეს რა ქვია, ხო და უნდა გაითვალისწინო ახლა ეს უნარჩვევები აქ თუ არა დოქტორანტურაში ადამიანს ისწავლოს. ხდომაზე, რომელზე საუბრითაც ჩვენ დავიწყეთ გადაცემა, იქნა გაჟღერებული, რომ აკადემიური საბჭოს ორი წევრი არჩევნებში მონაწილეობას ვერ მიიღებს იმის გამო, რომ მათ იმ დღეს გაიგეს იმის შესახებ, რომ ფაქტობრივად ვერ შეძლებენ ხმა მისცენ რექტორობის კანდიდატებს. მიზეზად მათ ახსნეს, რომ არიან აკადემიური საბჭოს წევრების ხმა სასწავლებლებშიც, თუმცა მათივე განმარტებით მათ არ ეკრძალებათ არჩევნებში მონაწილეობა სხვა სასწავლებლებში და ეს სირთულე შეიქმნა
უნივერსიტეტში რა მოხდა ქალბატონო თინა ეს რატო გახდა ცნობილი არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე გურც პერად გითხრათ ჩემი ცოტა ესეთი დამოხტვის ვარყოფდეთ დამოხტვის მიზეზიც ეგ იყო რომ უცბად ყველაფერი ისია და დგება ორი ადამიანი ბატონი ლილუაშვილი ერთი და დაუთაშვილი პეტრე და ბაკურ ლილუაშვილი და განაცხადეს რა ქვია ნუ თქვითო რა და ადგნენ და ჩვენო ვეღარ ვიქნებით საბჭოშიო ну რა მოხდა ხოლმე ძუნებრივია კითხვა დავსი რომ რა მოხდა ну ჩვენო სხვაგანაც გვიკავია ეს პოსტიო და მე ვკითხე კი მაგრამ მეთქი იურისტიც უჯდა იქ იურისტი ყავს უნივერსიტეტს რექტორი ყავს უნივერსიტეტს საარჩევნო კომისია ყავს უნივერსიტეტს როცა ენ კონკურსში ღებულობს მონაწილეობას როგორც აკადემიური საბჭოს წარმომადგენელი და წევრობის კონკურსში ის გამოეპარა მოდი ასე ვიკითხოთ ეს ამბავი ქალბატონო ყველას გამოეპარა ალბათ ყველას გამოეპარა, მაგრამ მე რატომღაც მგონია, რომ ეს გამოპარვა არის და ნუ გადაცდომა, ახლა ის გადაცდომა ფაქტიურად, მაგრამ ეს ახლა უბრალო მექანიკური შეცდომა გაგვეპარაო, ყველას მოდით, ხო, იურისტმა გამასახნა შეუსწორა, ჩვენ ხო გამოვასწორეთ, როცა იმას ვქენითო. ისეთ რა არის, საერთოდ ეს ორი წევრი მხოლოდ ამ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, ვერ მიიღებს არჩევნებში მონაწილეობას და მხოლოდ ეს თუ ზოგადად საერთოდ გამოირიცხებიან. უმაღლესი განათლების კანონში ცალსახად არის მითითებული, რომ აკადემიური საბჭოს წევრი ვერ იქნება პირი, რომელსაც უკავია სხვა უმაღლეს სასწავლებელში აკადემიური ან ადმინისტრაციული თანამდებობა. მათ ეკრძალებათ, ანუ უნდა იყოს მხოლოდ და მხოლოდ ამ უნივერსიტეტის აკადემიური პერსონალი ან სხვაგან მოწვეული. შტატში ვერ იქნება სხვაგან. ეს ცალსახად არის. ძალიან კარგად იცოდა ბატონ მერაბმაც, თუმცა თვითონვე არ ღვევდა, მე მინდა გითხრათ. რაში დასჭირდა თუნდაც ბატონ მერაბს? მე არ ვიცი ახლა ხმა ვიცი მომაკლდა შეიძლება ბატონ მერაბს აძლევდა ის ხმებს და შეიძლება მე მაძლევ მე არ ვიცი ნამდვილად მაგრამ ფაქტია რომ ეს დააყენა ეს საკითხი მე ესეც ამასაც ვერავის დავადანაშაულ შეიძლება იყო ამაზე ლაპარაკი რომ იურისტები მაინც შეიძლება შეუვალებიარიან და ვერ მოელაპარაკა და ვერ მასახნა დამოძღრა შეიძლება ეს მიზეზიც იყო მეორე ვარიანტი არის რომ შეიტყო რომ შეიძლება გასაჩივრების ის გახდეს ვთქვათ ეს ფაქტი და ჩაიშალოს არალეგიტიმურად ცნონ საბჭო ამ მიზეზით და ამიტომ ჯობია გავიყვანოთ. თუმცა დღეს უფრო დიდი დანაშაულია მე ასე ვთვლი, იმიტომ რომ გავიდა ეს ორი ადამიანი და ფაქტიურად იურიდიულ ფაკულტეტს წაართვეს ხმის ლეგიტიმაციის უფლება. ისევ არალეგიტიმურია საბჭო. კი, იქ ორი მესამედი წერია. არალეგიტიმური საბჭოს მიეგაკეთებული, ასე ვთქვათ, ხო, არჩევნებიც არალეგიტიმური იქნება. არალეგიტიმური იქნება, რა თქმა უნდა და ეხლა არ ვიცი რა მოხდება სამში. მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ამ საკითხს ამოწევ. რა მოხდება სამში არ ვიცი, თუმცა მე აქეთი რა მინდა გითხრათ, თვითონ ბატონი მერაბი, როცა აკადემიური საბჭოს თავმჯდომარე იყო იმ პერიოდშიც იკრძალებოდა კანონით, რომ არ უნდა დაეკავა სხვა უმაღლეს სასწავლებელში აკადემიური ან ადმინისტრაციული თანამდებობა. ანუ ეს იყო საკითხი, რომელიც საკმაოდ კარგად იყო ცნობილი მანამდე ყოველთვის, ამას საპატრიარქოს უნივერსიტეტში, საპატრიარქოს უნივერსიტეტში იყო ასოცირებული პროფესორი 2009 წლიდან და რექტორობის პერიოდში 2 წელი კიდე დადიოდა და ამავე დროს თავმჯდომარეობდა აკადემიურ საბჭოს. მაშინაც არ ღვევდა. სანამ ვიღაცემ არ მიუთითებს, რომ არ შეიძლება აკადემიურ საბჭოს თავმჯდომარებს სხვა უნივერსიტეტში ეკავოს. ანუ ეს გზა გავლილი ჰქონდა და ძალიან კარგად იცოდა და ეს ყველა კითხულობ, ყველას ეკითხებიან, როცა აკადემიურ საბჭოში შემოდის, ხომ არ გიკავია სადმე აკადემიური თანამდებობა. ყველას ეკითხები. ძალიან საინტერესო საკითხია, ამ თემაზე სამხრეთის კარიბჭე მუშაობას გააგრძელებს. ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა, თქვენ კითხვით, რომ არავინ იცის რა იქნება სამივლის, მაგრამ გვაქვს ყოველას ჩვენი მოლოდინები, როგორ ფიქრობთ, მოკლედ სამივლის რა შედეგს მიიღებს სამხრეთის სახელმწიფო უნივერსიტეტი? მართლა ვერ გეტყვით, წინას არ ვერ გავთვლით, იმიტომ რომ ეს არის აკადემიურ საბჭოზე დამოკიდებული მათი უფლება. თუ თქვათ სამართლიანად გადაწყდება, ჩემს მიერ წაყენებული პროგრამა, ჩემს მიერ ნაკეთები საქმეებიც იციან, ბატონ მერებს გაკეთებული საქმეებიც იციან და ისე შეაფასონ და ჩემს მიერ გაკეთებული პრეზენტაციაც. თუმცა მე ვწუხვარ იმაზე, რომ არ გაკეთდა კრიტერიუმები, რომლითაც უნდა შეფასებულიყო, აი როგორც საბჭოს ერთ-ერთი წევრი,
უნდა შეგვეფასებინა აკადემიური ეს რა ქვია, არც რექტორის კრიტერიუმები გამოცხადა. Ну, თუ აკმაყოფილოს, აი კანონთან კანონში ცვლილება რო შეიტანა. ყველაზე ამაზდენი ეს იყო, ჯერ დაარღვიო დეკემბრის თვეში მას უფლებამოსილების, ესე იგი, მოვალეობის შემსრულების ვადით, მას გაუვიდა დეკემბერში ვადა. ხო, არ გადადგა და ვთქვათ გაიგრძელა კიდე რაღაცები. უნდა წასულიყო, იმიტომ რომ იმ პერიოდში კანონში არ იყო მანამ ცვლილება, სანამ მოირგებდა თავის თავზე წესდებას. მაშინ იყო 65 წელს მას ვადა ჰქონდა გასული რექტორობის და კვლავ აგრძელებდა. 65 წელს ასაკს მიღწეულ მას ეკრძალებოდა. ვადა დაუმთავრდა მოვალეობის შესრულების დეკემბერში, 21 დეკემბერს თუ არ ვცდები, უფლებამოსილებას 24-ში შეუდგა 2012 წლიდან და ვადა როცა გეწურება მოვალეობის ჩათვლით, ანუ 4 წლიანი ვადა და მათ შორის კი არის კანონში რომ 2 საარჩევნო ვადა, მაგრამ მას მეორე საარჩევნო ვადა აღარ უწევდა, იმიტომ რომ კანონი უზღუდავდა, იყო უკვე 65 წელს გადაცილებული და ანუ ის ვადა უნდა ჩათვლოდა მას, მაგრამ ხო იცით, აი ეს პირადი ადვოკატებმა დაიწყეს, არა ეს არის გულისხმება, ის იგულის მე ვეცარი გი ბატონო მოვიდა აქამდე და ნახოთ აბა რა იქნება. ეხლა მადლობა კონსტანტინე, სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო სრულად ამოიწურა. მე წარმატებებს გისურვებ თქვენს და ბატონ მერაბსაც დიდი მადლობა და იმედია რომ ღირსეულად გააგრძელოს ფუნქციონირება სამცხე ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის ჩვენს ხალხში და ჩვენს რეგიონში. მადლობა რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე ვემშვიდობები ჩვენს მსმენელს და ჩვენს მაყურებელს, გმადლობთ რომ გვისმენთ და გვიყურებთ. ნახვამდის.